აბა ნახე, ეს ყველაზე საცოდავი ამბავი ამ გოგოზე და ვინც არ იცით, ეხლა მე მოგიყვებით. მოკლედ ესა უკრაინელი, ესა ამერიკელი. მეტროში ამერიკაში ეს დასასვენებლად იყო ჩამოსული ეს გოგო და ანუ ტელეფონს არ შემოვიდა მეტროში. ტელეფონს უყურებდა. ქუდი და ის მოიხადა ტელეფონ დადო იქით. ეს ბიჭი დგება, ან ბიჭი დგება, დანას იღებს და აქ არ ჭობს. მერე ეს გოგო ტირი, ანუ ეს გადის ჩვეულებრივ მეტროდან, ეს გოგო ტირის, ანუ არა უნდა ვერ დაეხმარა, იმიტომ რომ ძალიან ეშინოდა სხვებს, თორე როგორ არა ხა დაახმარებოდნენ, მაგრამ გადარჩენის შანსი არ ქონდა ამ გოგოს. და ჩემი ეს ძალიან სამწუხარო ამბავია და ისედაც, რა თქმა უნდა, თან ბიჭი რო გოგოს კლავს. ძალიან ცუდი არის და ვიზიარებ.